რას ფიქრობთ მთავრობის გაცხადებულ მიზანზე საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი? რა თქმა უნდა, უნდა გახდეს. რატომ? ნუ ალბათ რაღაცა უფრო მეტი გაფართოვდეს, უფრო მეტი კულტურა, თუნდაც ეკონომიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. არა გვჭირდება. რატომ? იმიტომ. რუსეთთან უნდა შეერთდეთ. რუსები არიან კარგი. ბახჩა შენ ეზოს ტოვებ და მიდიხარ მეზობლის ეზოში. კი, უნდა გახდეს. რატომ? საჭიროა და იმიტომ საქართველოსთვის. უნდა ქონდეს მოძრაობაც, მისვლაც, მოსვლაც და რაღა დახმარება იქნება თუ რაც ხა იქნება, უნდა იყოს წევრი კაცო ყველა ვარიანტში. რუსეთი უფრო კარგი იყო, მაგრამ რუსეთმა სულ ხელი აიღეს რუსეთზე. აბა რა, კაცო, უნდა გაწევრიანდეს. რატომ? საჭიროა და იმიტომ. რო გეიხსნება რუსეთის ბაზარი, არ ჯობია კაცო. სხვა საშველი არაფერი აღარა გვაქვს. ცოტა გახდა. უკეთ ვიქნებით. რატო დასარგებელი ევროპაა ცივილიზაცია, წინ მიდის ქვეყანა, აბა როგორ გინდათ? არის აზრი რომ ჯობია რუსეთთან ურთიერთობა, ჯობია ევროპასთან ურთიერთობა და როგორი მთავრობაც იქნება და რა მთავრობა როგორც წაგვიყვანს, ალბათ ისე რომ ხალხის აზრი ამათ აღარ აინტერესებს არავის. ჩვენ გვაინტერესებს და გეკითხებით თქვენ აზრს. რა ვიცი, აბა რა გითხრათ, რუსეთთან ურთიერთობა ჯობდა. მე ვარ იმ ადრინდელი პერიოდის და ჯობდა ის პერიოდი. არ ვიცი. ვერ გეტყვი, ამ პასუხს ნამდვილად ვერ გეტყვი. უნდა გახდეს. რატომ? ახლა მაგდენი არ ვიცი მე პოლიტიკაში არა ვარ ჩახედული ძალიან. ჩვენ მაინც არ გაგვიშვებენ არც სამუშაო და არაფერი. თვითონ ისედაც დადიან, რა სჭირდება. უფრო პროგრესული ქვეყანა არის და სახელმწიფოებია და უფრო კულტურული სახელმწიფოები არის და რა შედარება არის რუსეთთან? ჩვენი ქართული ხალხისთვის ეს აჯობებს, უფრო უკეთესია რა თქმა უნდა. ყველანაირი მიდგომით აბსოლუტურად მხარში დაგვიდგებიან და რა თქმა უნდა ეხლა ყველა ვცდილობთ მაგას და ალბათ ღმერთმა ქნას რომ ეს იყოს. დაგვეხმარება რა. რაში დაგვეხმარება? ყველაფერში.